მეხუთე სართული არის, ლიფტიდან გამოვდივართ თუ არა. პირველივე ბინა არის მარცხენა მხარეს, 325 ნომრით. ყველაფერი დასრულებული არის, ესე რომ ვთქვათ, ბინაში. გამზადებული არის საცხოვრებლად, ჩაშენებული კარადები, სარკე, აქეთ არის აბაზანა, სადაც უკვე აქაც, რა თქმა უნდა, გამართულია ყველაფერი. აქეთ არის საძინებელი, მოწესრიგებული ჟალუზით, ჩაშენებული კარადით. აქეთ არის უკვე მისაღები, ესე რომ ვთქვათ, მაგიდა, დივანი, ტელევიზორი და აქეთ არის აივანი. აივანი საკმაოდ დიდია და ესე რომ ვთქვათ, ტერასულად შეიძლება გამოყენება თავისი ქვაბით. ძალიან მაგარი ხედი არის, 22 სართული არის და ვისაც უყვარს, ესე რომ ვთქვათ, სიმაღლე, ძალიან მოეწონება, იმიტომ რომ მთელი ქალაქი ჩანს აბსოლუტურად აქედან.